მთავრობის ინიციატივით სახელმწიფო პროგრამაში აწარმოეს საქართველოში მორიგი ცვლილება შედის ის ამჯერად ადგილობრივი კინოინდუსტრიის განვითარების ხელშეწყობასა და უცხოური კინოწარმოების მოზიდვაზეა ორიენტირებული. საქართველო რომ ჰოლივუდურ კინოში მოხვდა და პირიქით, ჰოლივუდური კინო საქართველოში მნიშვნელოვანი როლი პროგრამამ გადაიღეს საქართველოში შეასრულა. იმისთვის რომ ქვეყნით როგორც გადასაღები მოედნით, ისე მისი ადამიანური რესურსით, მსოფლიოს წამყვანი კინოსტუდიები მეტად დაინტერესდნენ და ადგილობრივი კინოინდუსტრიაც მეტად განვითარდეს, მთავრობის ინიციატივით სახელმწიფო პროგრამაში მორიგი ცვლილება შედის. გადაღების შემდეგ ერთი წლის ვადაში ერთი წლის შემდეგ ხდება ქეშბექის ანაზღაურება, ეს ჩვენ საშუალებას გვაძლევს სააგენტოს, რომ ფინანსურად ბიუჯეტი სწორად და კარგად დავგეგმოთ. ასევე არის გარკვეული ცვლილებები შესული თვითონ განაცხადის შეტანის შემდეგ, რა დრო აქვს პროდიუსერს, რომ გადაიღოს ფილმი. ეს ჩვენ გავაკეთეთ იმიტომ, რომ კარგად ვხედავდეთ იმ ფილმებს, რომლებსაც აპირებენ, რომ გადაიღონ და არ მოხდეს ესე ვთქვათ დიდი ხანი ფილმების, ესე ვთქვათ პროექტების ჩამოკიდება. პროგრამის სხვა დეტალები უცვლელია. პროდიუსერი, რომელიც საქართველოში 5 მილიონ ლარამდე კვალიფიციურ ხარჯს გაწევს 20%, ეგრეთ წოდებული კულტურული ტესტის საფუძველზე კი დამატებით 5% დაიბრუნებს. საქართველოს კალიბრები არა მხოლოდ კინოპროდუქციის ერთჯერადი გადაღების წერტილად, არამედ მრავალჯერადია, ასე ვთქვათ, კინოინდუსტრიის, კინოპროდაქშენის პლატფორმად. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროგრამის განახლებასთან ერთად ჩვენთან ვითარდება რამოდენიმე პროექტი, რომელიც ითვალისწინებს კინოპავილიონების განვითარებას, სწორედ მათ შორის ჰოლივუდის ფილმებისთვის. მიმდინარეობს მოლაპარაკებები ძალიან დიდ ამერიკულ კომპანიასთან და ფაქტიურად გადამწყვეტ ფაზაში ვართ მოლაპარაკების. სავარაუდოდ წელსვე შეგვიძლია განაცხადოთ, რომ საქართველოში ავაშენებთ კინოქალაქს, ანუ პავილიონების ქალაქს, სადაც შეგვიძლია მივიღოთ ჰოლივუდური ძალიან დიდი პროექტები. ამერიკული ტიპის კინოქალაქი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება მასშტაბური კინომწარმოებლების საქართველოსი დაინტერესებისთვის. კინოინდუსტრიის განვითარების ხელშეწყობის პროექტები წამყვანი სტუდიების ჩართულობით ქვეყნის პოპულარიზაციასთან და ეკონომიკურ სარგებელთან ერთად ადგილობრივი სპეციალისტების კვალიფიკაციის ამაღლების შესაძლებლობაა. რაც მეტი დრო გავიდა, უფრო მაღალი და დიდი მასშტაბის მქონე პროექტები ჩამოვიდა საქართველოში და ყველაზე სასიამოვნო და სწორი არის ის, რომ იქიდან არ მოყვებოდეს ამ ყველაფერს დიდი გადამღები ჯგუფი და საშუალოდ წლის განმავლობაში ერთ პროექტზე 200-დან 300-მდე მინიმუმ ქართველი მუდმივად არის დასაქმებული და ამასთან ზემოდან ყოფილა პროექტი თავის სპეციფიკით, რომ 5-დან 15000 ადამიანამდე ყოფილა დასაქმებული. პროგრამის ფარგლებში გაფორმებული 30 პროექტიდან 22 დასრულებულია. მთლიანი კვალიფიციური ხარჯი კი 100 მილიონ ლარს აღწევს. გადაიღეს საქართველოში რამდენიმე დღეში ახალი განაცხადების მიღებას დაიწყებს, რომელიც 15 დეკემბრამდე გაგრძელდება.